Blockchain-i tokenizacija ხელოვნური ინტელექტი 2020 წელს ქართულ ბაზარზე 3 დიდი კომპანია შემოვიდა. View Technology გლობალური აუდიტორული კომპანიის ერთიანგი შვილობილი ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც ბლოკჩეინის მეშვეობით ახდენს რეალური ქონებრივი აქტივების ტოკენიზაციას, სერტიფიცირებას და გონიერი კონტრაქტების და სტაბილური ქოინების მეშვეობით მათ გაყიდვას გლობალურ კლიენტური ქსელში, რომელშიც Fortune 500-ის ყველა კომპანიაა ჩართული. Როგორ მუშაობს კომპანია, რა მიმართულებებით სპეციალიზდება და რა ინტერესი აქვს ქართულ ბაზარზე? Bodzashvili, Token Solutions, partneri de Tarmadgeni, Sakatosh, Sampresa, Azerbaiyán, Sakmendil, Stumari, Levandilon Stobis, Matlobagasim, Zanibis, Tassat, Skrišidom, Auxna, Token Solutions, Mushaubis, Principi, Isaris, Ramdeni Metzelio, Global Urbazarze, Robo Sakmians. Jah, პირველში მოდი ახსოვთ რა ის ტოკენიზაცია, ეს გახლავთ აქტივების, ფინანსური თუ ფიზიკური აქტივების გაციფრულება ბლოკჩეინ ტექნოლოგიის მეშვეობით და შემდეგ გატანა ბაზრებზე მოზიდვა ინვესტიციების ამ კონკრეტული აქტივებისათვის, ამ წარმოებლებისთვის, ეს ეხება ნებისმიერ სფეროს პრაქტიკულად დაწყებული მაგალითად მოცვის წარმოებიდან და ექსპორტიდან დამთავრებული საბანკო სესხებით და საკრედიტო ბარათებით პრაქტიკულად ყველა სფეროს. ეს არის ახალი ტექნოლოგიური ასე თქვა გადაწყვეტა ბოლოს 3-4 წლის განმავლობაში ამის პრაქტიკულად ბუმია უკვე კაპიტალის ბაზრებზე მსოფლიოში და ყველა დიდი კომპანია ცდილობს გამოიყენოს ეს ტოკენი სოლუშენიც არის ევროკავშირში, ევროკავშირის ტერიტორიაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი თუ ყველაზე დიდი არა კომპანია, რომელმაც დააფუძნეს ტოკენის სოლუშენი, რათა სწორედ ეს ფუნქცია განახორციელოს ევროკავშირის ტერიტორიაზე და შესაბამისად პარტნიორ ქვეყნებთანაც ახდენს ის, ასე ვთქვათ, შესვლას მათ ბაზაზე. ტოკენის სოლუშენი მუშაობს უკვე 2 წელია, ისე როგორც View Technologies, მას ისევე როგორც მეორე კომპანიასაც მიღებული აქვს ევროკავშირის ინოვაციების უმაღლესი ჯილდო და ეს ინოვაცია სწორედ გომარიობს იმაში, რომ ის ძალიან ამარტივებს როგორც საექსპორტო საქონლის სერტიფიცირების პროცედურას ისე ქმნის სამარკეტინგო მექანიზმს. უპირატესობა რა არის კითხავთ, მაგრამ ამ შემთხვევაში რა აქტივები აქვს უკვე გაციფრულებული, ანუ გადაყვანილი ტოკენში, ანუ ეს სავაჭრო რაღაცა ბრუნვა რამდენია ამ 2 წლის განმავლობაში? დიახ, სავაჭრო ბრუნვა 3 დღის წინ მაგალითად აქედან დავიწყოთ. გაფორმდა შეთანხმება მონაკოს მთავრობასთან, რომელიც არის 300 მილიონ ევროზე მეტი. მარტო ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთი შეთანხმება. ეს არის ძალიან დიდი ერთი კონტრაქტი. დანარჩენი დაწყებული სინგაპურიდან დასრულებული ბრიუსელით, პრაქტიკულად ეს ეხება უძრავი ქონების ბაზარს, ძალიან პერსპექტიული საკითხია, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების. ეს ეხება სოფლის მეურნეობას, მაგალითად ღვინის ტოკენიზაციას ვახდენთ სწორედ ასე და ღვინის ასე ვთქვათ გატანა შესაძლებელია მთელს გლობალურ ქსელში, სწორედ იმ 500 Fortune კომპანიის მომხმარებათა 600 მილიონიან ქსელში პრაქტიკულად, რაც დამატებით საშუალება ქართული ღვინის წარმოებლებისთვის, რომ ის გავიდეს ბლოკჩეინის მეშვეობით. ამიტომ შესაძლებლობები არის ძალიან დიდი და ამ კომპანიასაც გაკეთებული აქვს, როგორც ასე ვთქვათ, საფონდო ბირჟების ტოკენიზაცია, სესხების ტოკენიზაცია, საკრედიტო ბარათების ტოკენიზაცია, ისე სოფლის მეურნეობის წარმოების ტოკენიზაცია. ბატონო, თანამედროვე ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანია რას გვიზოგავს ესა თუ ის თანამედროვე ტექნოლოგია, სიახლე, რომელიც კერძო კომპანიამ, მაგალითად ღვინის სფეროში მოღვაწეებმა ან უძრავი ქონების სექტორში მოღვაწეებმა უნდა მიიღო. უპირატესობები რა არის? რა შეგვიძლია დავზოგოთ როგორც ბიზნესმა, როდესაც თქვა Token Solutions-თან ურთიერთობას დავიწყებთ და ტოკენიზაციას გადავწყვეტ ჩვენი აქტივობებს. გუშინ გამოაქვეყნა IBM-მა კვლევა ტოკენიზაციასთან დაკავშირებით, სადაც წერია, რომ ტოკენიზაცია ბლოკჩეინი იძლევა საშუალებას დაიზოგოს ტრილიონები გლობალური ეკონომიკის მასშტაბით. ისე როგორც პირველი ფინანსები, მაგას გვიყვება. ფინანსები, დიახ. პირველი ეს არის ფინანსები. რა არის ბლოკჩეინის დანიშნულება, რომ ის იძლევა საშუალებას საშუამავლო, თუმცა გაჯერებულია ყველა ტიპის ეკონომიკა, საშუამავლო ხარჯები შეუმცირდეს კომპანიებს. შეუმცირდეს ბიუროკრატიული საგაღალდე წარმოების ხარჯები, სალიცენზიო, ასე ვთქვათ, პროცედურები, საექსპორტო, ასე ვთქვათ, საჭიროებებისთვის არსებული სტანდარტების მიღების და განაწილების და რაც თავარია, საწარმოო პროცესი, ხელოვნური ინტელექტი, საგანთა ინტელექტის და შემდეგ უკვე ბლოკჩეინის საშუალებით იქნა შემცირებული იმ დონეზე ეს ხარჯები, რომ პრაქტიკულად ის ხარჯები, რომელიც კომპანიებს ახალ სტარტაპებს განსაკუთრებით ცოტა საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს ემუქრება თავის საწყის ეტაპზე მოკლით პრაქტიკულად შეამციროს ისე რომ მოახდინოს შემდეგ საბანკო პროდუქტების გადახდას ეს ხი იქნება თუ ასე თქვა კრედიტი თუ მოიზიდოს სხვა ინვესტიციები ანუ ერთის მხრივ ეს არის ხარჯების შემცირების ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი და მეორეს მხრივ ეს არის წვდომის უზრუნველყოფა საინვესტიციო ინსტიტუციო თუ აკრედიტებულ ინვესტორებთან რომლების მეშვეობითაც ხდება უკვე შემდეგ მოგების ტოკენიზაცია და აქედან დივიდენდების განაწილება და კიდევ ერთი საკითხი ქართულ ბაზარზე რა ინტერესები აქვს Token Solutions რა მიმართულებებით რა სექტორებში და შეუძლია თუ არა გარდა თქვა კერძო სექტორისა საჯარო ასე თქვა მთავრობასთან აქვს თუ არა ურთიერთობები მონაკო ახსენეთ რომელთანაც მთავრობასთან დაიდო ალბათ კონტრაქტი და როგორი ეს ურთიერთობები ამას კი ძალიან კარგი თქვა ორი ელემენტი აქვს კერძო სექტორში ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა რაც არის ჩვენთვის პრიორიტეტული ძალიან მნიშვნელოვანი ეს გახლავთ უძრავი ქონების ბაზარი და ეს გახლავთ საბანკო სექტორი სადაც ეს ყველაფერი ახდენს ასე ვთქვათ იმ ხარჯების შემცირებას რომელიც ტვირთად აწევს წარმოებასაც და შემდეგ ექსპორტიორსაც რაც შეეხება საჯარო სექტორს აქ ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური ასე ვთქვათ ზემოქმედების სოციალური სარგებლის მოტანის ნაწილშია მნიშვნელოვანი რატომ აქაც საჯარო სექტორის შემთხვევაში ახდენს ხარჯების შემცირებას გამარტივებას პროცედურების თქვენ თუ ახლა მიბრძანდებით ნებისმიერ ნოტარიუსთან რიგები დგას 20-30 კაცი რაც ასე ვთქვათ ბლოკჩეინის მეშვეობით შეიძლება ეს ძალიან ასე ვთქვათ მოიხსნას ეს პრობლემები ხომ და ასევე ეხმარება იმას რომ მაგალითად რო ავიღოთ საპენსიო ფონდი და დღეს ტოკენიზაცია მოვახდინოთ ჩვენ საპენსიო ფონდის 800 მილიონიანი ლარის ასე ვთქვათ უკვე აკუმულირებული თანხებისა ეს საშუალებას მოგცემს ხვალიდანვე დაუწყოთ უკვე არსებულ პენსიონერებს ორმაგი და სამაგი პენსიის გადახდა ანუ მეორადი წვდომა იხსნება ასე ვთქვათ კაპიტალთან რომელიც ამ ეტაპზე ქვეყანაში არ არსებობს რომელიც უნდა შეიქმნას ამის საფუძველი არის ბუნებრივი რეალური ეკონომიკა მაგრამ ვიდრე ეს ყველაფერი მოხდება უკვე ტოკენიზაცია ამ საშუალებას იძლევა. ამიტომ სახელმწიფო სერვისებშიც, სახელმწიფო საწარმოებშიც, სახელმწიფო პოლიტიკაშიც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაკოსთან დადებული ეს ხელშეკრულება სწორედ იმას ითვალისწინებს, ნუ ეხლა მონაკოში ყოველ მესამე ადამიანი ოფიციალურად მილიონერია. მაგრამ ამის მიუხედავად სწორედ ამაში მდგომარეობს საქმე, რომ იქ ხალხი მილიონერია ყოველ მესამე ადამიანი და მაინც აკეთებენ ამას. ანუ ხედავენ რომ ეს კიდევ უფრო მეცარგებელს მოუტანს ადამიანებს. მშვენიერი, მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მადლობა ლევან ბოძაშვილი იყო ჩვენი სტუმარი Token Solutions პარტნიორთა წარმომადგენელი საქართველოს სამხრეთსა და აზერბაიჯანში ცხადია ამ ბიზნესის და მიმართულების განვითარებასა ჩვენ მივადევნებთ თვალყურს და მაყურებელიც იქნება საქმის კურსში